მოგესალმებით მეგობრებო, მე და 11 დღეს ვაძლევ ბრავლერის გადაღებას და ეხლა როგორ მოვიყავი მატერიალის და ძალიან ბევრი რაღაც მოვიტანე რა. რომ სახლისთვის გავაწყო რაღაცები და ეხლა მივდივარ რომ ელ პრიმოს სახლიც გავაწყო და ერთ სული მოვიტანე მარტო რა. და აი ეხლა აქ მეორე უბანი იქნება ალბათ, აქ პირველი უბანი, ან რამე ის მეორე უბანი ის პირველი, რავი რა. ავარჩ და ეხლა აუ ესე რა დავამტვრიო ხო ჯერ, იმიტომ რომ მოვიპოვე ეს სულიც და ოპა, აი გა, ოპა, ოპა, აი გა, всё, მას ეხლა უცებ გავაკეთებთ რა. მადის მეთქი, ე? აუ, რა გინდა ედგარ? ჩემი დაუწყარი თამაში გამოვაბრუნე უკან. რა? ჩემი დაუწყარი თამაში გამოვაბრუნე თქვენ, ნუ ეს ხო გახსოვთ, ჯოჯო რო იყო. ჯოხებით რო ვბრძოლობდით, ოღონდ ბრონი უნდა გაიხადო ბავშვს. იო, რა დროს ეგა? რა დროს ეგა, ბიჭო? დავაჯუქ ორივე რა აშენეთ, ბიჭო? ანუ კოლტი და დათუნა იბრძოლა. ორივე დებილები ხართ, ბიჭო, ორივე მააშენეთ, ბიჭო, სახლები. მოგებული 10 გოლდ კოინს იღებს. არ მინდა ძმა, მე წავედი სახლი მაუშენ ორივე პრიმოსთან. გოლდ კოინები მაიცა ძმა, აღარ უშოროდ ის ჩაღას მოასწარი შენ ჩას. არ მინდა ძმა, წავედი მე სახლი უნდა ავაშენო რა. ცალია. მე ლეონის სახლს ვანგრევ ჯერ. მე კი აი პრიმოს სახლს ვანგრევ ეხლა ცოტა რაღაცას და უნდა ავაშენო მე. მერე ჩემთვის ავაშენებ, ედგარმა აიშენა იქით სახლი ძმა. მეც უნდა ავაშენო თორე ბიჭო დავიო იმე ჩემი სახლი იმე როგორ მომენატრა დაო. ბრაულ ტაუნში უნდა ააშენო ედგარ. ეს ჩემი ტაუნია და ლეგენდს რა შენი ტაუნია, ჩემი ტაუნიაო ე კოლტა იგე. შენი არა ისა, გული არის მე. გული აღარ არის მე ბარლია მერე. ბარლის სხვაგან მქონდა. ნუ ეხა აღარ არის ბარლი, ეხა არავინ არ არის მერი, მაგრამ მაინც. ჩემი მატერიალები, მატერიალები აგერ უღარ? ჩვენ ძმა გვაქვს მატერიალები, შენი მატერიალები არ მჭირდება. მინდო მაგ მეგობა. მაშინ მერის კანდიდატი უნდა გავხდე რა, დავაი. და ტაუნი. ვაშენებ. ძალიან ბევრი მატერიალები მოვაწყეთ რა. რა რა ესენც ავიღოთ და ეგ. აუ რა. ეგა. აი ეგ სხვა ან კიდე ეგ არის, კაროჩე პრიმოს სახლი, უკვე სახლი გაკეთებულია, აბა როგორი გამოვიდა სულ სახლი. მე ხა ფანჯრები გააკლია მამს, მაგრამ რაღაცნაირია ბიჭო, აი კარები აქეც რომ მოვწიოთ, უფრო ჯობს მგონი რა, აი აქ და აი აქ სულაც გავანგრევთ რა. და აი აქ რო გავაკეთოთ კარი. აუ ეს რა გავაკეთო. აუ ვერ გამიგია, დიდი სახლები გავაკეთოთ თუ პატარა, ზოგი დიდია, ზოგი პატარა. არა უშავს, რავი, გავაკეთოთ რაღაც სახლები რა. და ამდენი კარი რაც მინდოდა ბიჭო, შენ რატო დავიცრი ამდენი კარი, არ ვიცი მე კარი. აუ წესით ესე უფრო ჯობს რა. იმ სოფელიდან ის სოფელი ვიპოვეთ და რავი. წავიდნენ სადღაცას. ხო რა, კაროჩე იყოს ესეთი და ეხლა აქ უნდა გავაკეთო ფანჯრებიც რა, ზუსტად. აუ ელ პრიმოს სახლი აუშენე, მაგრამ ელ პრიმო მაინც არ ჩამოსულა ტიპი და რავი რატო აუშენებ სახლს ვაფშე. დებილი. არ ვიცი, მაგრამ კაი. 2 3 4 5 1 2 3 და გავაკეთე უნდა უკან კაი. მეგობრებო, ეს ვიდეო შეიძლება იყოს შენების ვიდეო, ნუ არ იქნება საინტერესო ძალიან, მაგრამ არა უშავს უყურეთ მაინც ბოლომდე რა, შეიძლება კაი რამე მოხვდეს რა. ესეთი ფანჯრები გავიცრიე რა, ისეთი არ იყო რა, უფრო კაი ფანჯრები. ჩავსვათ მაგრამ. რავი რა, იმენა ძალიან გაგვიჭირდა ბრაულ ტაუნებს რა. აუ, ჩემი ის ქალაქი ორი წელი შენდებოდა. ო ბიჭო და ეხა ესეც ბევრი ხან მოგვინდება, მაგრამ რა ვქნა, სხვა გზა არ არის. 3 და 4. კიდევ გაქვთ? შენ ახალი ხარ, შენ რა იცი ბრაულ ტაუნით ეს? რაღა ახალი ვარ ძმა. ეხა ნუ ძალიან ახალი აღარ ვარ, მაგრამ ნუ მაინც. თითქმის ერთი წელია ხარ ბრაულ ტაუნში. რა? თითქმის ერთი წელი ხარ ბრაულ ტაუნში. ხო, რავი ეხა ცოტა დროს არ არის ერთი წელი ჩემი აზრით. თითქმის. თუნდაც თითქმის. აი ასე. რავი ეხა მეტი აღარ უნდა საჭმელებს და იმებს ვერ დავიკავ ჯერჯერობით, იმიტომ რომ ეგ მე მაკარონები ვერ მოიპოვა. ეგ აი რა კაროჩე ელ პრიმოს ის გაკეთებულია. თვალს. ელ პრიმო ერთხელაც კი არ მინახავს თვალით, პროსტა თავით მაქვს მარტო. ნუ ვიცი როგორია, იმიტომ რომ თავი ვიცი, მაგრამ ისე კიდე ტიპი არ ვიცი რა. იმედია ჩამოვა ელ პრიმო, რომ რავი, ძმაო, ცოტა გავიცნო რაღაც, მაინტერესებს. აუ მორტისის სახლიც იყო, რაღაც მორტისის სახლი და კიდე ვიღაცების სახლი. ბულსაც აუშენებ და ბარლისაც ეს სახლი? ბიჭებო. რავი, ყველამ თავის სახლი ააშენებს. მაგრამ ანუ ერთ სახლს ვიღაცას აუშენებთ, მაგრამ ყველამ თავის სახლი აიშენებს. აუ მე ამიშენეთ რა სახლი, იმიტომ რომ ჩემ თავს ვერ ვაზღვავს ეგ იმინა. ა კოლტ მიგიგრევ? კი. ავაშენე მე. კი. ჯერ შენი ააშენე თუ მინდა ბიჭო, აი ანუ ვერ ვაზგავსებ რა ჩემ თავს, იმიტომ ანუ ვერ ვაშენებ რა კაროჩე ჩემ თავს. ეს თავები მე არ გამომდის ხო იცი, თავისუფლად გააკეთე ეს. თავები და სახლი შევალამაზე. ეხლა ეს მატერიალები სად ჩავდო, ე? რა სად ხარ? რა შვები ედგარ? ედგარ რა შვები, ე? ერთი მეორეა ყველაფერია. როცა ბუნება ბიჭო რა შვები ძმა? რა მინდა? რა შვები ბიჭო? ჩემ ქალაქში ვცხოვრობ. რა შენ ქალაქში? აუ შენი ბიჭო ძალიან გადახვედი თავზე, ე? რა შენ ქალაქში ბიჭო? აუ შენი ხლა პროსტა სად არის? კოლტი სად არის? კოლტი სად არის? გავაგდოთ ედგარი ქალაქიდან, всё არ მაინტერესებს, ვაგდებთ. კოლტი, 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 შენი ქალაქი. ჩემი ქალაქი რა? შენი ქალაქი არა ის არის კიდე, ხო ძმა, კი, შენი ქალაქია. ერთი შენი ქალაქია და მეორე მე ვარ პრეზიდენტი ამ ქალაქის. კოლტ, კოლტ, ბიჭო, ედგარმა ძალიან რაღაცა ისა და წამო გადავაყენოთ რა. არ არის ვაფშე მერი, მაგრამ უკანონოდ არის რა ყველაფერი. წამო. ბიჭო, ვაუ. ჰა კოლტ, კოლტ, ედგარის სახლი დაანგრიე. ედგარი აშენებდა იქ დროზე დაანგრიე. რა? დასაოს, მაგრამ ჩემი არ. ედგარის, ისო შენი ქალაქი ხო ისო ცუდად გინგრევთ ძმა მაგ ქალაქს, ისე ნუ მოვაზრყავ. ო, ჩემია რა. შენი არა ის არის, კი ძმა, აბა, ეხა ერთი შენია და მეორე ბარლისია, კი. არა, არავინ ჯერ ერთი არ ყავს მერი რა, რო იცოდე და ეს არის მეორე ქალაქი. მოდი აქ, აბა რატო ვერ შენია? მოდი აქ, მოდი აქ. იცოდე რა, მაგ ხმალით ვერ აღწევ. გინდა მოვკალი, მიდი, აბა ხო გავცოცხლები მაინც მოვკალი, მე პრობლემა არ არის. მაგრამ, აი ძმა, ეხა უყურე რა გიქნა. ჩვენ ეგეთ მძომებს ვქმნით, რომ ამ ძომი შიგნით ვინც იქნება და მოკლავ მაინც გაცოცხლდება რა. იმიტომ ცოცხლდები და რომ გაგეკვირდ. ბიჭო, უყურე რა, კოლტ, მე და შენ მოვერევით ამას და მერე ნეზერაიტების ისინი დავითრიოთ და ამას დაეხება მაგარი. გადი ადგილს იკავებ შენი სახლი, აქ ადგილი არაა. შენ უკვე გაგაგდეს ერთხელ, მაგრამ გაპატიეს ბრაულ ტაუნი. კი და ეხლა მეორეჯერ აღარ გაპატიებენ, იმიტომ რომ ბიჭო, ვაფშე მერი შენ გახდი კოლტ დავაი და გააგდე ეგ არის ქალაქიდან. მე ხო იცი მერობა არ გამომდის კარგად რა. მე ედგარს კი გავაგდებ, მაგრამ ეგრე ეხლა. ეგ ბარლი მან ბული უნდა გადაწყვიტოს. არა ბიჭო, ეგენი აღარ არიან ამ ქალაქის მერი, იმიტომ რომ უკვე ქალაქის მერი აღარ არის რა კაროჩე ბარლი. რატომ აგდებ? შენ, იმიტომ გაგდებ, რომ შენი ქალაქი არ არის, გაიგე? ბარლის იქით მქონდა, რომელიც რობოტებმა აქეთ მქონდა. მე აქეთ მქონდა, რომელიც დამიკოპირეს. კი, შენ ქალაქს ვერ წაიყვან ძმა. ვერ გავწყინავ ქალაქს. შოუდაუნს არ გამოაცხადებ, ძალებს არ გამოაცხადებ, წადი ძმა მოდში. შოუდაუნს კი არ. მიდი აბა აგვიშენე სახლი. სად არის აბა? ერთი სახლი დგას მარტო, საცოდავ, ორი სახლი დგას მარტო. სად არის აბა ბევრი სახლი? ქალაქს ვერ ააშენებ ძმა. მოგიყვება ბრატ? მაგას უნდა სპეციალისტი ძმა და შენ ხარ უბრალოდ მოჩხუბარე, ნუ ისა ხარ რა. კარგად ჩხუბობ შენ პროსტა და გამოდგები. მაგაში გამოდგები რა. აუ, სკივრი არ გაქვთ რომ ეს მატერიალები ჩავდო? რა დამრჩა. არ ვიცი. მაგან გრევინებ მოდი ამას და მე აღარ მაქვს. წავიღე მე. ფრები თუ გინდათ მოპირდ. შენ ძმა ვაფშე ხმა აღარ გაგვცე ძმა. აუ, დება გამიგე. ტიპი წამოღამე ედგარს დავა. დავაი ძმა, დავადგეთ კი არა, გადავაყენოთ კი არა ვაფშე არ არის მერი ძმა და. ღამით დავადგეთ, ეხლა მაგას არაფერი არ არის, ღამით დავადგეთ და იმედად ჩავყეპებთ ერთ ოთახში. აი რა გინდა ყველაფერი ბიჭო, კაი გავხადოთ. გონია თავი რომ მერია და დაანებე თავი რა, ცოტა ხანი გაიქცოთ მაინც. სანამ მერი მოვა და ისინი ბული ვანახებთ რა. პროსტა რავი, ეხა გაშვება და- ცოდოა რა, ბავშვია დაანებე თავი. მგონია რომ მერია და დიდი რამეა და იკიდე რა. ადგილი ეს რა აშენა ძმა, ტყუილად ადგილს იკავებს. იმენია ძმა და ეს რა არის ვაფშე. ბამბუკებით აქ ვაშენებ. ეს ლამაზია, მაგრამ მაინც. ოღონდ შეაშვენებს, ეს რა არის ბიჭო, ვაფშე ქალაქი არის გამოსასწორებელი. აუ ეს მატერიალები სად წავიღო ბიჭო? ძალიან ბევრი არის ამ თავში. აი ეს მატერიალები პრინციპში აღარ გვჭირდება, მაგრამ დაგვჭირდება მერე. გავატარა კაროჩე წყალს არ მჭირდება. სულს დავიტოვებ მარტო რა და ერთ სტაკ იმას. და ამას ერთ სტაკს დავიტოვებ მარტო. რანჩ ამას გადავაგდებ, ამას 16 ცალ დავიტოვებთ, ეგ არის რა. 80-ს გადავაგდებთ, ეს არ მჭირდება და 40-ს დავიტოვებ. ეს გადავაგდებ, ამას გადავაგდებ. ესე ასე, ესე ასე. ეგ არის შუა. წყალს გავატანე რა ის დიდი მატერიალები. ო. ეს ედგართან, ბიჭო, ედგართან რომ მივიდი, ერას მოდი ხო? მიდი რა. ო, ერთ ახ შენ. ვა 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 ვა. ისე დაიცა რომ მე. რა შვები, ჰა ედგარ? რა შვები? ყველა სოლო შოუდაუნს. კაი, აშენ, აშენ. რა მე მაინც აგვიშენე, რავი ძმა. ეგ თავისთვის. დათუნა! ო მეძახიან. ო, კო. გადმოდი. რა? გადმოდი. ისა მინა ხო არ გაქვს? მინა? მაქვს. მე მაქვს გინდა? შეგიძლია მომცე? აჰა, ძმა ერთი წელი და ერთი. აუ ის მინა, ვაფშე იმ ნივთებს ავიღებ და რაღაც მატერიალებს მოგცემ. შავი მინა ვის უნდა? შენ არ გეკუთვნის. ეგ მატერიალები დაგვჭირდება. აი ეს კარები რა იჭი. ეს გინდა ეს რაღაცა როა ფარდა.